თბილისის ზღვაზე გაუჩინარებული 22 წლის ლუკა ლაცაბიძის მეგობრები და ოჯახის წევრები იმ ადგილას იკრიბებიან, საიდანაც ახალგაზრდა მამაკაცის კვალი საბოლოოდ იკარგება. 4-დღიანი სამძებრო ღონისძიებების მიუხედავად სამართალდამცველებმა და მაშველებმა ვერც ლუკას და ვერც მის კვალს ვერ მიაგნეს. სამუშაოებში ჩართულები არიან მოხალისეებიც. სამძებრო სამუშაოების დროს მაშველებმა თბილისის ზღვაში იპოვეს სხვა გაუჩინარებული პირის 45 წლის მამაკაცის ცხედარი, რომელიც ასევე ძებნაზე იყო გადაცემული. გუგა მაისურაძე იმყოფება შემთხვევის ადგილზე. გუგა, როგორია ბოლო ინფორმაცია სამძებრო სამუშაოებთან დაკავშირებით? თბილისის ზღვის კლუბის მიმდებარე ტერიტორიასთან იმყოფებით. ახლა მის შესადაც სწორედ ლუკა ლაცაბიძის მეგობრები იწყებენ შეკრებას. ისინი საკუთარი ძალებით დაიწყებენ 22 წლის ახალგაზრდა მამაკაცის ძებნას და ჩაერთვებიან უშუალოდ სამძებრო სამუშაოებში. ისინი ამბობენ, რომ ისინი ყველაფერს გააკეთებენ იმისთვის, რომ მის კვალს მიაკვლიონ, რაც შეეხება უშუალოდ იმ ტერიტორიას, სადაც მისი პირადი ნივთები, ტელეფონი იპოვეს. იქ ამდრომდე აგრძელებენ საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის წარმომადგენლები მუშაობას. ძებნის პროცესში ჩართულები არიან მაშველები და მყინთავები. სავარაუდოდ ისინი გააგრძელებენ სამძებრო სამუშაოებს, მანამ სანამ ხილვადობა ამის შესაძლებლობას მისცემს. ყოველ შემთხვევაში ამდრომდე ისინი ვერ გავიდნენ ახალგაზრდა მამაკაცის კვალზე. რაც შეეხება კამერებს, კრიმინალური პოლიციის წარმომადგენლები არ საუბრობენ ამ დეტალებზე. ამოღებულია თქმა მიმდებარე ტერიტორიიდან კამერები. დღეს თელი დღის განმავლობაში შეიძლება ითქვას, რომ თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიაზე მოდიოდნენ მოხალისეები, რომლებიც საკუთარი ძალებით ცდილობდნენ, რომ წვლილი შეეტანათ ლუკა ლაცაბიძის ძებნაში. მაგალითად, აქ ჩვენ ნახეთ რამდენიმე დრონი, რომელიც მიმდებარე ტერიტორიაზე პატრულირებდნენ. ასევე აქ იყო თერმული დრონი, რომელმაც გადაიღო ვიდეო მასალა და სავარაუდოდ შესაბამის ექსპერტებს ეს გადაეცემა. ყოველ შემთხვევაში ამდრომდე ჩვენ ვიცით ის, რომ მისი კვალი არის ვერ იპოვეს. ყოველ შემთხვევაში ოჯახის წევრებს, რაც შეეხება, ჩვენ ვესაუბრეთ დედას, რომელმაც გვითხრა, რომ ბოლოს საუბარი შულთან ჰქონდა პარასკევს. ამის შემდეგ მას დაუკავშირდნენ მისი მეგობრები და ამის შემდეგ არანაირი კონტაქტი არ ყოფილა. როგორც გითხარით, სამძებრო სამუშაოები ამ წუთებში გრძელდება, თუმცა მაშველებმა ვერ მიაკვლიეს 22 წლის ლუკა ლაცაბიძის კვალს. პირველ რიგში აუცილებლად ლუკას მოსაძებნეთ და ჩვენი მიზანი არის, რომ ის, რასაც თქვა, პოლიცია არ აკეთებს ხმელეთზე, მოგძებნოთ ყველამ ერთად და ძალიან დიდი იმედი გვაქვს და დიდი სურვილი, რომ უფრო მეტი და მეტი ხალხი შემოგვერცხდება. ჩვენ სადაც აღმოაჩინეს სანაპიროზე, იმის მიდამოებში და უფრო შორსაც, აი, რაც შეგვიძლია მეტი. ჩვენ უკვე დავფარეთ გუშინ და გუშინ წინ ზოოპარკის ტერიტორია და კიდევ გვინდა, რომ უფრო შორსაც გავიდეთ ის ტერიტორიაზე. ჩვენ ჩვენით ბუნებრივი ადგილზე, აქ მობილიზაცია მოხალისეების და ლუკას მეგობრების კვლავ გრძელდება. ისინი, როგორც მოისმინეთ, ჩაერთვებიან ლუკა ლაცაბიძის სამძებრო სამუშაოებში. რაც შეეხება ადგილზე სამძებრო სამუშაოებს, მაშველები ამდრომდე ცდილობენ თბილისის ზღვაში მიაკვლიონ მის კვალს, თუმცა, როგორც გითხარით, ამდრომდე ლუკა ლაცაბიძის კვალს საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის წარმომადგენლებმა ვერ მიაკვლიეს.